Сцена, რომელსაც არაერთი დაუვიწყარი საღამო ახსოვს ჯაზის რიგით 22 ფესტივალს უმასპინძლა. კონსერვატორიის დარბაზის დიდ სცენაზე ჯაზ ფესტივალი თბილისის მერიის ბიგ ბენდმა გახსნა, რომელთან ერთადაც მსმენელის წინაშე ახალგაზრდა შემსრულებლები წარდგნენ. ჯაზური კომპოზიციები მათ ძველი თაობის მუსიკოსებთან ერთად შეასრულეს. Первый раз, что мне дают хатром, что они деда калаки они сертерти, мишеловани, шалепши, мутамаше, им рука засадат с джазия, да еще сабами сад, а то он дади дебаты виарум, рагат со статуси, то как сказать, утро бедро, с музыкой сыграл, понадцели оба, сейчас фестиваль засадат, цаленди дади варс клави костюм, рад, деда калаки, что еще сабами сад, я сарис мишеловани, рад, то он да, прести Жулия, да, промет сармате, босу сурев, что есть деда калаки, да, я им джаз фестиваль. Прести пилиси джаз фестиваль, как снат пилиси Big Band-ის კონცერტით მათთან ერთად სცენაზე იდგნენ ახალგაზრდა შემსრულებლები, კონსერვატორიის სტუდენტები და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. Მე ვფიქრობ, რომ ეს ტრადიციად იქცევა აუცილებლად და მომავალ წელსაც და შემდეგ წლებშიც აუცილებლად თბილისის ჯაზ ფესტივალი გაიხსნება სწორედ ახალგაზრდა თაობასთან ერთად. ესეთი კოლაბორაცია არა მარტო საინტერესო და კარგია, ესეთი კოლაბორაცია არის აუცილებელი, რადგანაც ისევე როგორც ისინი სწავლობენ, რა თქმა უნდა, გამოსული მუსიკოსებისგან და Big Band-თან ერთად მუშაობა არის ძალიან დიდი ფუფუნება, არა მარტო ახალგაზრდებისთვის, არამედ ჩვენთვისაც. ასევე ჩვენ ვსწავლობთ ახალგაზრდებისგან ძალიან ბევრ რამეს. ფესტივალის რიგით მეორე დღეს ისტორიული კონცერტი შედგა. ივენთ ჰოლში შეკრებილი ჯაზმოყვარულებისთვის სცენაზე 20 გრემის მფლობელი, ყველაზე ძვირადღირებული ჯაზმუსიკოსი პეტ მეთინი გამოჩნდა, რომელსაც ტრიოსთან ერთად მსმენელს ჯაზური იმპროვიზაციები შესთავაზა. ხოლო სიმფონიური ორკესტრისთვის შექმნილი პროგრამით ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ჯაზ ფესტივალის რიგით 22 სეზონი დაიხურა. სწორედ დასკვნით კონცერტზე პეტ მეთინმა და თბილისის სიმფონიურმა ორკესტრმა ვახტანგ კახიძის ხელმძღვანელობით შეკრებილ აუდიტორიას ახალი პროექტის პრემიერა წარუდგინა და მათ განწყობაზეც იზრუნა. შემოდგომისკენ, როგორც წესი, პეტ მეთინს არ ქონდა ხოლმე ტურის ფარგლები და ამიტომ ვერასდროს ვერ ჩავჯექით იმ სამუშაო რეჟიმში, რომ რაღაც მისი ტური და ჩვენი ფესტივალები ერთმანეთს დამთხოვენ. მოლოდინში ვიყავით, მაგრამ ვინც იცდის და ელოდება, ის მერე პოლიტის მოგებული რჩება. სამაგეროდ ესეთი არაჩვეულებრივი პროექტი ამ პროექტის მოსმენის საშუალება გვაქვს. ქალაც არის დღესასწაულია დღეს, იმიტომ რომ მე ბავშვობიდან პირველად რაც ჩემმა მეგობარმა მომასმენინა, იმ შემდეგ ვცდილობდი რომ როგორმე ქონოდა კონტაქტი მასთან და შემდეგ ამერიკაში გავიცანი, 15 ოდე კონცერტზე ვარ ნამყოფი. რამდენიმე ფილმის კომპოზიტორი არის თვითონ და ჩაწერილი აქვს, სულ ორკესტრები აქვს გამოყენებული, ასე რომ ეს მისთვის ახალი არ არის, ჩვენთვის არის ახალი. გეტყვით, რომ გიტარის ჯადოქრად წოდებული პეტ მეთინი საქართველოს მის ტექნიკურ ჯგუფთან ერთად ეწვია, რომელთა შორის ერთ-ერთი რედიოჰედთან მუშაობს, ხოლო თავად საქართველოში 8 გიტარა ჩამოიტანა. მათ შორის ცნობილი პიკასო, რომელიც სპეციალურად მისთვის კანადელმა ოსტატმა შექმნა. აქვე გეტყვით, რომ ფესტივალი საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს და ქალაქ თბილისის მერის მხარდაჭერით გაიმართა.